გამარჯობა უფასო მაყურებლებო, ახლა შემოგთავაზებ ვიდეოს. ძალიან მაგარი არის ძალიან მაგარი რაღაც, ასე გასწავლეთ როგორ დავაყენოთ, უნდა დავაყენოთ Google ბრაუზერში. განახეთ ყველაფერს როგორ ყენდება და აგროვებთ სატოშებს ავტომატზე. უბრალოდ ესე 2 საათში ერთხელ უნდა შევიდეთ ბრაუზერში, უნდა გახსნათ ბრაუზერი, არა აქვს მშვენება რომელ საიტზე შევალთ. იმიტომ რომ ესე 2 საათის შემდეგ ახსენილ რომ არის Google და შინით არ მოქმედოთ, გადადის Google Chrome ძილის რეჟიმში, ასე რომ ვთქვათ, არ არის აქტიური. ამიტომ უნდა იყოს Google Chrome სულ აქტიური. ახლა გასწავლეთ რა უნდა გქონდეთ. აი აქ კუთხეში Google-ში ზემოთ დააჭერთ, გადადიხართ ნასტროიკებში. და შემდეგ რაშიდენიებში. აი ახლა იქ გასწავლეთ როგორ უნდა დავაყენოთ. ესე იგი საიტის მისამართი თავისთავად იქნება ქვევით, გადახვალთ. უბრალოდ რეგისტრაცია არ არის რთული, უბრალოდ მარტო ესე იგი დააკოპირებთ თქვენი ბიტკოინის საფულეს მისამართს და შეიყვანეთ ჩით. აი ნახეთ ახლა აგერ მიყენი ეს რაშიდენია. აი ნახეთ ახლა დავაყენე ამ წუთში, წახან გავიგე ამის შესახებ. ანუ პლაგინი არის, დამატებითი პლაგინი, რომელიც წენდება Google-ში და აგროვებს სატოშებს. აი მიახლოებით არის 5 წუთიც არა მაქვს, რაც მიყენია და უკვე 10000-ია. ნახოთ ამ ვიდეოს ბოლოს რამდენი იქნება. ესე იგი მილიონი. აი გადავდივართ აქედან ლიჩნი კაბინეტში. აი აქ შეყვავს ჩვენი ბიტკოინ მისამართი, ეს არის სუბ რეგისტრაცია. აი ასე შეყვავს ჩვენი ბიტკოინ მისამართი და შევდივართ სერვისში. აი ეს არის სუბ რეგისტრაცია. აი აქ შემდეგ გადახვალთ, დააჭერთ აი აქ, როცა გადახვალთ ამ მისამართზე, დავტოვებ ამ მისამართს ქვევით, ესე იგი აღწერაში გადახვალთ ამ მისამართზე, დააჭერთ აი აქ, გადმოიწერთ ამ პლაგინს, მე მგონი გადმოწერილი მაქვს, განახეთ ახლა, დავკეცავ, აი ასეთი პაპკა იქნება, გახსნით ამ პაპკას, გამოარქივებთ და გამოიტანთ დესკტოპზე. აი მე გამოტანილი მაქვს უკვე, ასე უბრალოდ გადმოიტანთ. შემდეგ აი ეს პაკვა არ მინდა, აი ამ ეს პაკვა გვდაგჭირდება. შემდეგ გადავდივართ ესე Google-ში ნასტროიკებში, როგორც განახეთ წახან ნასტროიკებში გადავდივართ. გადავდივართ ნასტროიკებში, შემდეგ გადავდივართ აი აქ რაშიდენიაში. და აი ეს თუ არ არის თქვენთან მონიშნული, ეს შეიძლება არ იყოს მონიშნული თქვენთან, ამიტომ მონიშნეთ აი ეს ესე და დააჭრიეთ აი აქ, საგრუზით რასპაკოვანე რაშიდენი. აი ვაჭერთ აი აქ და ვირჩევთ აპავკას, ვაჭერთ ოკეის და ეს არის სულ. შემდეგ დაყენებული გვაქვს, ესე იგი დავაყენეთ ეს დამატებითი პლაგინი. შემდეგ ზევით აქ აი აქ ეხლა არ ჩანს თქვენთან, იმიტომ რომ მაგლა არის აი აქ ზევით აი აქ, სას მაუსი მაქვს ცოტა ოდნავზევით, გამოშტევა ასე ჩაკუჩივით პატარა ნახატი, დააჭერთ და აი აქ შეიძლება დაჭირდეს თქვენი მისამართის შეყვანა ისე და დაიწყებს დაგროვებას. აი უკვე ნახეთ წახან 10000 იყო, უკვე 13000 არის. ესე იგი მიახლოებით სამ დღეში ვაგროვებთ მილიონს. მილიონი არის 10 ლარი, წარმოიდგინეთ სამ დღეში 10 ლარი, ტყულა უბრალოდ არაფრის გამო. აქ არის კიდევ რა სადღაც გონი სხვა ტარიფები, შეგიძლიათ იყიდოთ რაღაც სხვა ტარიფები და მეტი მოაგროვოთ, ნუ მეტი ჩვენ არ გვინდა. ესე იგი მინიმალური გასატანი არის მილიონი ყოველ სამ დღეში. ნუ როცა დააგროვებთ მილიონს, შეგეძლებათ გაიტანოთ, აქ ახდება, დავისტოვოთ აქ ნახეთ. აი აქ არის 13000, აი აქ ჯერ 8000, იმიტომ რომ არ არის ჯერ დარიცხული, ნუ რამდენიმე წამი. აი უკვე გადავდივართ და დაერიცხა. და ესე მინიმალური გასატანი არის მილიონი, რომ მისოდეთ მილიონს, როგორც კი დააგროვებთ, ავტომატურად გავა თქვენ ანგარიშზე, რომელიც გაქვთ მითითებული რეგისტრაციის დროს. და ის ესე იგი რომელ იცოდეთ რომელ ანგარიშსაც უთითებთ, იმ ანგარიშთან უნდა იყოს განხორციელებული მაინც, ესე იგი მინიმუმ, ესე იგი 50000 სატოში მაინც უნდა იყოს გადანარიცხვი, სადმე ან მინახები. ესე იგი მოქმედი ანგარიში უნდა იყოს, ისეთი ახალი ანგარიში არ უნდა იყოს, რომ იცოდეთ, უნდა იყოს მოქმედი ანგარიში. აი გადადიხართ ბლოკჩეინზე ან ემანიზე, ან ემანი გაძლევთ, რომ იცოდეთ, ყოველი ემანიზე იცვლება ესე იგი ანგარიშები ხშირად. და ამიტომ იგი ემანიზე ნახეთ ისტორიაში თქვენი ძველი ანგარიში, რომ ნახოთ რომელი ანგარიშსაც, ნუ ისეთი ანგარიში უნდა შეიყვანოთ აქ, რომელი ანგარიშთანაც ჰქონდათ გადანარიცხი ფული ან მინახები ფული, რომ იყო აქტიური. რომელი ესე იგი ისეთი ანგარიში თუ შეიყვანოთ, რომელიც არ იყო აქტიური, შეიძლება თანხა არ დაგერიცხოთ, ასე რომ ვთქვათ. აი როგორც უყურებთ, არის უკვე 13000 სატოში. აი ნახოთ ახლა კიდე თუ დაემატა რამე, ჯერჯერობით არ დამატებულა. მე მგონი არის ადვილი, თუ რამე ვერ გაიგეთ, მომწერეთ და ესე იგი იპასუხებთ.
შეყვავს ისეთი, ესე იგი რეგისტრაცია არის ადვილი, კიდე გაგიმეორებთ, შეყვავს ისეთი ბიტკოინ, ჩვენი ბიტკოინის საფულეს მისამართი, რომელიც იყო აქტიური, ასე ვთქვათ, იყო ჩანანიცხის ზედ ან სადმე ხმარობდით, რომელიც იყო მოხმარებაში ისეთი ბიტკოინის მისამართი შეყვავს. შემდეგ დაყენება ნახეთ როგორ უნდა დავაყენოთ, ესე იგი ეს გაფართოება გუგლ-ქრომისთვის და ეს გაფართოება აგროვებს უბრალოდ გუგლ-ქრომი უნდა იყოს ჩართული, არა აქვს მნიშვნელობა თქვენ საათს ეხვალეთ რას უყურებთ, რას აკეთებთ, უბრალოდ რაღაცა უნდა გააკეთოთ, უნდა იყოს ჩართული ჩოვლება, შეგიძლიათ აი ჩართოთ ვიდეო, ვიდეოს თქვენ უყურებთ, შეგიძლიათ უყუროთ ჩვენ ვიდეოებს, ასე რომ ვთქვათ და ამ დროს დააგროვებთ თქვენ თქვენ სატოშებს, აგროვებთ სატოშებს, აი 13000 არის ჯერჯერობით წარმომატებული. თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი, ჩვენი არხი არის როგორც YouTube-ზე ასევე მაი ვიდეოზე, შეგიძლიათ ნახოთ. ან თუ მაი ვიდეოს გუყურებთ, შეგიძლიათ გადმოხვიდოთ ნახოთ ჩვენი არხი YouTube-ზე, აღწერაში არის ყველა მისამართები. პლუს აღწერაში არის კიდევ მისამართი ჩვენი Facebook გვერდის, შეგიძლიათ და ლაიქოთ. და ასე შემდეგ არის აი შეგიძლიათ გადმოხვიდეთ ჩვენ მისამართზე, ესე ჩვენ საიტზე კიდევ BITCOINI.TOP-ზე, აქ ნახოთ რომ ეს სიახლეები არის, აქ ვამატებთ, ასე რომ ვთქვათ, აი ეს არის ჩემი საიტი. აი როგორც უყურებთ, ბიტკოინის კურსი არის უკვე 468-ზე ასული. და ეს იყო რა დღეს, ამით დაგეშვიდობებით. მოდი დამშვიდობებს წინ შევამოწმოთ კიდე თუ დაემატა რამე. აი როგორც უყურებთ, უკვე არის 14000 სატოში, გროვდება ძალიან მალე, ძალიან იოლად. ისურვებს, წარმატებებს და მომავალ შეხვედრამდე. აბა დროებით.